უამინდობის მიუხედავად, ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებული განწყობა ჩვენს ქალაქში დილიდან იგრძნობა. თაიგულების ფართო არჩევანი, ყვავილების შეძენით დაინტერესებული უჩვეულოდ ბევრი მამაკაცი და თაიგულებით ხელში მოსიარულე ქალბატონები 8 მარტთან დაკავშირებული უცვლელი მოცემულობა. თუმცა დღევანდელი დღის მთავარი გმირები მაინც ქალბატონები არიან. დღის ამბების ობიექტივშიც ჩვენს მიერ შერჩეული რესპონდენტები სწორედ ამ ნიშნით მოხვდნენ. ჩვენ შევეცადეთ სხვადასხვა პროფესიის ქალბატონებისგან ერთსა და იმავე კითხვაზე მრავალფეროვანი პასუხები მიგვეღო. ჩემთვის ახლა 8 მარტი არის ძალიან ჩვეულებრივი დღე, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ქალთა დღე უნდა იყოს ყოველ დღე. ქალი მაშინ ხარ ბედნიერი, როდესაც თავს გრძნობ წარმატებულად, თქვათ, შენი ოცნებების რეალიზება ხდება, როდესაც ყოველ დღე ვინმეს უყვარ ხარ, პატივს ქცევს. და განწყობა არის მაინც ამაღლებული, იმიტომ რომ ამას აქვს რაღაცა სადღესასწაულო დატვირთვა. ჩვენ 3 მარტი გვაქვს არა ჩვეულებრივი დედის დღე, რომელიც სულ ახლა ხან აღნიშნა. მე მინდა ყველა დედას, ყველა ქალბა ატოს მიულოცო დღევანდელი დღეც და ეს წინა 3 მარტიც და მინდა მათ წარმატებები, ჯანმრთელობა და ყველაფერი ის უსურო, რაც ქალს სჭირდება საერთოდ და ზოგადად მინდა რომ ყველა ქალი იყოს რეალიზირებული. ფიქრობ, ქალის როლი ზოგადად საქართველოს ისტორიაში არის ძალიან დიდი და მე მინდა ეს გაგრძელებულიყო საქართველოს ისტორიაში. ქალები ყოველთვის ყოფილიყვნენ წარმოჩინებულები, ღირსეული და სამშობლოსათვის ძალიან ძალიან მტკიცედ გამოსადეგი და ძალიან მტკიცე კედელი, როგორც ყოველთვის იყო ისტორიულად. 8 მარტი არ არის ის დღე, როდესაც მხოლოდ ყვავილები უნდა ვაჩუქოთ ერთმანეთს, მიაჩნია ქუთაისის ვიცემერს. ნინო თვალთვაძე ამბობს, რომ ამაღლებულ განწყობას, რომელიც ამ დღეს მოაქვს, უახლოესი ისტორიის კიდევ ერთხელ გააზრებათ თან უნდა ახლდეს. მე ვთვლი, რომ 8 მარტი საკმაოდ მნიშვნელოვანი და სიმბოლური თარიღია, რომელსაც აქვს ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვა და ის აღნიშნავს ქალთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეს. ამიტომ რა თქმა უნდა ამ დღეს ვიღებ, ამიტომ რომ ეს კიდევ ერთი სიმბოლური თარიღი არის, რომელიც ასევე დაკავშირებული არის გაზაფხულის შემოსვლასთან, სიცოცხლესთან და ქალბატონებთან, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ის დღე, როდესაც ყვავილები უნდა ვაჩუქოთ ქალბატონებს. ამ დღეს აქვს ძალიან დიდი ისტორია და მნიშვნელოვანი შინაარსი და იმედი აქვს, რომ სწორედ ესე შევხედავთ ამ დღეს და გამოვიყენებთ კიდევ უფრო ქალთა გაძლიერებისთვის. 8 მარტი მნიშვნელოვანი დღესასწაულია ჩვენი ექიმი რესპონდენტისთვისაც. მე გინეკოლოგი მარინა ჯიმშელიშვილი ამბობს, რომ განსაკუთრებით ამაღლებულ განწყობას მადლიერი პაციენტების მოლოცვები უქმნის. თქმა უნდა, დღევანდელი დღე საერთაშორისო დღეა, მოგეხსენებათ, ეს განსაკუთრებული დღეა ქალებისათვის და მინდა ყველა ქალს მიულოცო დღევანდელი დღე. ქალური ბედნიერება უსურვო და ეს გაზაფხულის ლამაზი დღეები არ მინდა რომ მოაკლდეთ. რა თქმა უნდა, სულ სხვა სიხარულით ხვდებით და სხვა განწყობით ხვდებით ამ დღეს. რა თქმა უნდა, მილოცვებს ვღებულოთ განსაკუთრებით პაციენტებიდან, მადლიერი პაციენტებიდან და ეს ყველაზე მეტი სასიამოვნოა. და შეეხება ოჯახის წევრებიდან დილიდან, რა თქმა უნდა, მიღებული გვაქვს ეს მილოცვები შვილებიდან, განსაკუთრებული მილოცვა. ასე რომ ბედნიერი დღე არის, რა თქმა უნდა. ქალბატონი ნესტანი საჯარო ბიბლიოთეკის თანამშრომელია. ამბობს, რომ ეს დღესასწაული მისთვის განსაკუთრებით საყვარელია და შესაბამისად ყოველთვის ამაღლებული განწყობით ხვდება. 8 მარტს ყოველთვის მაქვს მართლაც ამაღლებული და განსაკუთრებული განწყობა. საოცრად მიყვარს ეს დღე. ქალურობასთან, გაზაფხულთან ასოცირდება ჩემთვის. მე თვითონ ყოველთვის ფსიამოვნებს და მიყვარს, როცა ჩემს მეგობრებს პატარა თაიგულს მიუძღვნი, მაგრამ მე როდესაც მჩუქნია, ნუ არ ვიცი, მართლაც ისე აქტოვანდები, იმიტომ რომ მე ამავდროულად პედაგოგი ვარ და ყოველთვის ყვავილები მეტი წილი მოაქვს ჩემთან მოსწავლეებს, სტუდენტებს და როდესაც მათგან ეს სიყვარულს, ყურადღებას გძნობ, ეს ჩემთვის არის ორმაგად სასიხარულო და სასიამოვნო. 8 მარტის ისტორია 1847 წლიდან იღებს სათავეს, როდესაც ნიუ-იორკში მუშაკალები გაუსაძლისი სამუშაო პირობების გამო პროტესტის ნიშნად ქუჩაში გამოვიდნენ. დღესასწაულის ფორმატი ამ დღემ 1909 წლიდან მიიღო.